მოგესალმებით, ვაგრძელებთ ვებინარებს სამოქალაქო განათლებაში. მე ვარ გვანცა მეტრეველი და დღეს კვლავ თქვენთან ერთად მინდა რომ განვიხილო კიდევ ერთი ლაივი. კიდევ ერთი საკითხი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ეს თქო შევეხები რა თქმა უნდა წინა ვებინარს, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი საკითხი და ჩვენი დღევანდელი ვებინარი ერთგვარი გაგრძელება წინა ვებინარის. ჩვენ წინა ვებინარზე ვსაუბრობდით ადამიანის უფლებებზე, ჩვენი მთავარი ეს თქო ამოსავალი წერტილი იყო ადამიანის უფლებები, მისი არსი, წყარო, ვისაუბრეთ განვითარების ეტაპებზე და შევეხეთ რა თქმა უნდა ადამიანის უფლებათა თაობებს და განმარტეთ თუ რა პერიოდს და რას მოიცავს ზოგადად ადამიანის უფლებათა თაობები და განსაზღვრა მე თითოეული მათგანის არსი. თუმცა მე არ მისაუბრია და ვთქვი რომ ამ საკითხ შემდეგი ვებინარისთვის შემოვინახავ განსახილველად, ეს არის მექანიზმები და დოკუმენტები, რომლებითაც ვამტკიცებ და ვიცავთ ჩვენს უფლებებს, რომლებითაც დაცულია ადამიანის უფლებები. ანუ აქედან გამომდინარე, მე დღეს უნდა ვისაუბრო იმ დოკუმენტებზე, ფუძემდებლურ დოკუმენტებზე და იმ მექანიზმებზე, საერთაშორისო თუ შიდა სახელმწიფოებრივ მექანიზმებზე, რომლებითაც ჩვენი უფლებები არის დაცული. თუმცა სანამ ჩვენ ვებინარს დავიწყებთ და უშუალოდ ამ საკითხებზე დავიწყებ საუბარს, მე შეგახსენებ, რომ თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ გადმოგზავნოთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები, შენიშვნები, რჩევები, რაც გაქვთ და რა თქმა უნდა ისინი გათვალისწინებული იქნება და ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხს. მაშ დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი ვებინარი. პირველ რიგში ტრადიციულად მე შეგახსენებ საკითხებს, ეს თქო განვიხილავ, რასაც მე ვისაუბრებ, ეს არის ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების განსაზღვრელი ფუძემდებლური დოკუმენტები და ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმები. საკმაოდ ვრცელი თემა, ესე რომ ვთქვათ, თემა, რომელზეც ძალიან ბევრი გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, სასაუბრო. და მოდი დავიწყოთ. პირველი საკითხი, რასაც მე გამომახვილებ ყურადღებას, ეს არის ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების განსაზღვრული ფუძემდებლური დოკუმენტები.
ადამიანის უფლებათა განვითარებაში, რა თქმა უნდა, დიდ როლს ასრულებენ საერთაშორისო სამართლებრივი აქტები, რომლებიც უშუალოდ ეხებიან ადამიანის ძირითად უფლებებს და თავისუფლებებს. ამ აქტებში ჩამოყალიბებული ადამიანის, ასე ვთქვათ, კონკრეტული უფლებები, საუბარია ამ უფლების შეზღუდვის საფუძვლებზე, სახელმწიფოს ვალდებულებაზე, რომ დაიცვას ყველა ადამიანის უფლება თანაბრად. Да მე შევეხები აბსოლუტურად ისტორიასაც, ფაქტობრივად ჩვენ ძალიან ხშირად ვეხებით ისტორიას, რადგანაც და ისტორიის ცოდნა, ესე რომ გქოთ ამ დოკუმენტების ცოდნა ჩვენ ძალიან გვეხმარება. ადამიანებისათვის დაბადებიდან ბოძებული უფლებების შესახებ პირველად დაიწერა ინგლისში 1215 წელს თავისუფლების დიდ ქარტიაში, რომელიც ძირითად ფეოდალების უფლებების დაცვას ემსახურებოდა. დოკუმენტში უზრუნველყოფილია ეკლესიის პრივილეგიებიც, ასევე ისიც უნდა აღნიშნოთ, ქარტიის რამდენიმე მუხლში საუბარია საშუალო სოციალური ფენის უფლებებზე. ისევ ინგლისში 1628 წელს იქნა მიღებული პეტიცია უფლებათა შესახებ. პეტიცია ნიშნავს ერთგვარ წერილობით მოთხოვნას, რომლითაც მოქალაქეები სახელმწიფო ორგანოებს მიმართავენ და ამ პეტიციით მოქალაქეთა დაპატიმრება, მოქალაქეთა ბინების, წერილების თუ პირადი ქაღალდების ჩხრეკა, სხვა ღირსებისა და პატივის შემოხვევის, თქო, ქმედება იკრძალებოდა. ამ დოკუმენტებს ძალიან მოკლედ შევეხე წინა ვებინარზე, თუმცა დღეს მინდა რომ უფრო ცლად ვისაუბრო მათ შესახებ. შემდგომი მნიშვნელოვანი დოკუმენტი ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით მიღებული იქნა ასევე ინგლისში 1679 წელს, რომელიც ცნობილია habeas corpus-ის აქტით, რომელიც კრძალავს სასამართლოს გარეშე პირის დაკავებას, ჩვენს უკვე ვიცით, და უზრუნველყოფს იმის გარანტიას, რომ ნებისმიერი საქმე სასამართლოს გზით იყოს გადაწყვეტილი. ამ კანონმა ერთგვარად გააფართოვა თავისუფლების დიდი ქარტია. ერთგვარი გაგრძელება იყო თავისუფლების დიდი ქარტიის, თანამედროვე გაგებით habeas corpus-ი გულისხმობს ვალდებულებას ადამიანის დაკავებისას აღინიშნოს მისი დაკავების თარიღი და მიზეზი. ამ აქტმა ერთგვარად ჩამოაყალიბა მნიშვნელოვანი პრინციპი, რომლის თანახმადაც დაკავების კანონიერება უნდა გადაამოწმოს სასამართლომ, ხოლო თუ თქვა დაკავება უკანონო აღმოჩნდება, პირი დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს. ეს არის თავი არსი და მიზანი habeas corpus აქტის. ეს დოკუმენტი არის ერთგვარი საპროცესო გარანტია უკანონო დაპატიმრების წინააღმდეგ. ადამიანის უფლებათა განვითარების კუთხით მნიშვნელოვან დოკუმენტს წარმოადგენს ადამიანის უფლებათა ბილი, რომელიც ასევე ინგლისში 1689 წელს იქნა მიღებული. ადამიანის უფლებათა ბილი პარლამენტის უფლებებთან ერთად აღიარებდა რამდენიმე ინდივიდუალურ უფლებას. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო გასაჩივრების უფლება, საჩივრით ანუ პეტიციით მიმართვის უფლება გაჩნდა აბსოლუტურად ნებისმიერ პატიმრობაში ან უკანონო სამართლებრივ დევნაში მყოფ პირს, და როგორც წესი საჩივრით მიმართავდნენ მეფეს პირდაპირ. უდიდესი მნიშვნელობის საერთაშორისო სამართლებრივ აქტს უფლებათა დაცვის კუთხით წარმოადგენს ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია. დეკლარაცია მიღებული იქნა გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ 1948 წლის 10 დეკემბერს, და სწორედ აი ამ დღეს საერთაშორისო საზოგადოება აღნიშნავს ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეს. და მართალია დეკლარაცია იყო არასავალდებულო ძალის მქონე, ანუ სარეზოლუციო ხასიათის, მაგრამ დროთა განმავლობაში მისმა, ასე ვთქვათ, დებულებებმა ისეთი ფართო აღიარება მოიპოვა, რომ შეიძლება დიდი ზეგავლენა მოეხდინა მილიონობით ადამიანზე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. და ქვეყნებმა, რომლებმაც გაიზიარეს, ასე ვთქვათ, დეკლარაციის იდეები, თავიანთ კანონმდებლობაში შეიტანეს ცვლილებები ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მოთხოვნათა გათვალისწინებით. ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციით გათვალისწინებულია ისეთი ფუძემდებური უფლებები, როგორიც არის სიცოცხლის უფლება, პირადი ხელშეუხებლობის უფლება, მიმოწერის აიდუმლოება, მიუკერძოებელი სასამართლოს მიერ დაცვის უფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დეკლარაცია შედგება, რა თქმა უნდა, პრეამბულის, ანუ შესავალი ნაწილის და 30 მუხლისაგან, რომლებიც აყალიბებენ ძირითად უფლებებს და თავისუფლებებს.
ადამიანის უფლებათა დეკლარაციით დაცულია აბსოლუტურად ყველა პირის დისკრიმინაციის გარეშე. ის უზრუნველყოფს როგორც სამოქალაქო, ასევე პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ და რა თქმა უნდა კულტურულ უფლებებს. Ну, საბოლოოდ ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია გახდა ის საბაზისო დოკუმენტი, ასე რომ ვთქვათ, რომლის საფუძველზეც შეიქმნა უკვე არაერთი შემდეგ საერთაშორისო ხელშეკრულება ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა სფეროში. ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით მნიშვნელოვან დოკუმენტებს შორის უნდა გამოვყოთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ 1999 წლის 20 ნოემბერს მიღებული კონვენცია ბავშვის უფლებების შესახებ. ესეც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. ბავშვის უფლებათა კონვენცია არის სახელმწიფოთა შორისი შეთანხმება, ესე რომ ვთქვათ, რომლის მიზანიც არის, რომ უზრუნველყოს ბავშვების სრულყოფილად სახელმწიფო სრულყოფილად მომზადება საზოგადოებაში დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის და აღზარდოს ისინი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წესდებაში გამოცხადებული იდეალების, განსაკუთრებით კი მშვიდობის, ადამიანის ღირსების, პატივისცემის, შემწყნარებლობის, თავისუფლების, თანასწორობის და სოლიდარობის, ასე ვთქვათ, სულისკვეთებით. ბავშვის უფლებათა კონვენცია 1994 წლიდან უკვე მოქმედებს საქართველოში, ეს მნიშვნელოვანი თარიღია, რომელიც დავიმახსოვროთ. 54 მუხლისგან შედგება, რომელთაგან პირველი 42 მუხლი შეეხება სწორედ ბავშვის დაცვასთან დაკავშირებულ ძირითად პრინციპებს. ბავშვის უფლებებს, სახელმწიფოს ვალდებულებებს და ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებულ ამ ადამიანურ მოვალეობებს, რა თქმა უნდა, მოიაზრებს ის თავისთავში. კონვენციაში საუბარია იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ზრუნველმა ადამიანმა კონვენციით ნაკისრი ვალდებულებებს ის თქვათ შესასრულებლად. ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით ერთ-ერთ მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომელიც ასევე უნდა ვახსენოთ, ევროპის კონტინენტზე წარმოადგენს ადამიანის უფლებათა და ძირითა თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენცია. ასევე მნიშვნელოვანი და დასამახსოვრებელი დოკუმენტი. ადამიანის უფლებათა ეს ევროპული კონვენცია მიღებული იქნა 1950 წელს ევროპის საბჭოს მიერ, ხოლო 1953 წლიდან უკვე ძალაში შევიდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერმა სახელმწიფომ, რომელიც მიუერთდა ევროპულ კონვენციას, იკისრა ვალდებულება, რომ დაეცვა კონვენცია და მასთან შესაბამისობაში მოეყვანა ქვეყნის შიდა კანონმდებლობაც. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოს კონვენციას მიუერთდა 1999 წელს, რომლითაც საქართველომ იკისრა ვალდებულება აიმაღლებინა საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის ხარისხი, ესე რომ ვთქვათ, და კონვენციით გათვალისწინებულია ისეთი ძირითადი და მნიშვნელოვანი უფლებები, როგორიც არის სიცოცხლის უფლება, წამების აკრძალვა, მონური შრომის აკრძალვა, ადამიანის თავისუფლების და ხელშეუხლების უფლება, სამართლიანი სასამართლოს უფლება და ასე შემდეგ. ეს არის ძირითადი, რაც გვახსენდება პირველი ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. ადამიანის უფლებათა კონვენციის ფარგლებში, რასაც მე ვსაუბრობდი, ქალაქ სტრასბურგში დაარსდა ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული სასამართლო. ამაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც განიხილავს კერძო პირის მოქალაქის საჩივრებს იმ სახელმწიფოების მიმართ, რომლებმაც ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია თავენთი, ესე ვთქვათ, სახელმწიფო კანონმდებლობის ნაწილად მიიჩნიეს და სასამართლოს საჩივრის შეტანის უფლება აქვთ ხელმომწერ სახელმწიფოებსაც ერთმანეთის მიმართ, რა თქმა უნდა. ადამიანის უფლებები დღეს როგორც საერთაშორისო ისე კონკრეტული სახელმწიფოების შიდა კანონმდებლობის ნაწილია და შესაბამისად ადამიანის უფლებებზე საუბრისას მნიშვნელოვანია მოკლედ მიმოვიხილოთ როგორც ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა შესახებ ძირითადი საერთაშორისო, რასაც ვსაუბრობდი, ასევე შიდა სახელმწიფოებრივი დოკუმენტები. მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ 1945 წელს შეიქმნა გაერთიანებული ერების ორგანიზაცია და ჩვენ მე ამ ორგანიზაციაზე მაქვს ნასაუბრები ერთ-ერთ ვებინარის ფარგლებში, რომლის სახელიც ადამიანის უფლებების ისტორიაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს უკავშირდება.
გაერთიანებისას მის წესდებაში ასახული მიზნებიდან და ვთქვათ პრინციპებიდან ერთ-ერთს წარმოადგენდა სწორედ ეკონომიკური, კულტურული, სოციალური და ჰუმანიტარული პრობლემების გადაწყვეტაში საერთაშორისო თანამშრომლობის აუცილებლობა და ადამიანის უფლებებისა და ძირითადი თავისუფლებებისადმი პატივისცემის ხელშეწყობა და ვთქვათ განვითარება. წესდებაში ამ მიზნის ასახვა იყო რეაქცია ერთგვარი ადამიანის უფლებათა მასობრივ და უხეშ დარღვევებზე, რომელთაც ადგილი ჰქონდა უკვე მეორე მსოფლიო ომის წინ პერიოდსა და მიმდინარეობისასაც. 1948 წლის 10 დეკემბერს პარიზში გაეროს გენერალურმა ასამბლეამ წინააღმდეგი ხმის გარეშე, რომ ვთქვათ, მიიღო ადამიანის უფლებათა ისტორიაში უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. ეს არის ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია, რასაც მე ცოტა ხნის წინ ვისაუბრე საკმაოდ ვრცლად, რომელიც პირველად შეაჯერა მთელი მსოფლიოს ერების ისტორიული და კულტურული გამოცდილება აღნიშნულ სფეროში და შექმნა ადამიანის უფლებების უნივერსალური, ასე ვთქვათ, სტანდარტი. დეკლარაციის მიღება უკავშირდება ელეანორ როზველტის სახელს, რომელმაც გადახვევის სახით, რომელიც ყველა ადამიანის საერთაშორისო მაგნა კარტა უწოდა დოკუმენტს. მიუხედავად დეკლარაციის შექმნისათვის არსებული მცირე დროისა, მასში არ გამორჩენილა არც ერთი ის პრინციპი და ნორმა, რომლებიც ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა სფეროდან ჰუმანიტარული განვითარების ოქროს ფონდს შეადგენენ. დოკუმენტი წერდა ყველა ადამიანის თავისუფლებისა და თანასწორობის აღიარებითა და დისკრიმინაციის აღკრძალვით და მოიცავს ისეთ უფლებებს, როგორებიცაა სიცოცხლის, თავისუფლების, პირადი ხელშეუხებლობის უფლება, წამების აღძალვა, კანონის წინაშე თანასწორობა და ასე შემდეგ. შეიძლება რომ დეკლარაცია თავისთავად, ვთქვათ, სამართლებრივად სავალდებულო დოკუმენტი არ არის, თუმცა მას გააჩნია დიდი მორალური ძალა. საქართველოს გაეროს წევრი გახდა 1992 წლიდან, შესაბამისად ამ პერიოდიდან ის იზიარებს ამ დოკუმენტს. 1996 წლის 16 დეკემბერს ნიუ-იორკში გაეროს გენერალურმა ასამბლეამ მიიღო კიდევ ერთი, უბრალოდ კიდევ ორი მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანი შეიძლება ესე უწოდოთ დოკუმენტი. ეს არის საერთაშორისო პაქტი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ და მეორე ეს არის ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებების შესახებ საერთაშორისო პაქტი. აღნიშნული დოკუმენტები ფაქტობრივად ყველა იმ უფლებას მოიცავს, რაც ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციაშია მოცემული, გარდა საკუთრების უფლების და დეკლარაციასთან ერთობლიობაში ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ბილად მოიხსენიება, ესე რომ ვთქვათ. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის მიერ არის ასევე მიღებული უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, ეს არის კონვენცია წამებისა და სხვა სასტიკი არაადამიანური ღირსების შემოახლავი მოპყრობის და დაშლის წინააღმდეგ, რომელსაც საქართველო შეუერთა 1994 წელს. პირველ კაცობრიობის ისტორიაში სახელმწიფოების შეთანხმდნენ წამების განსაზღვრებაზე, კიდევ ერთხელ დაადასტურეს მისი აკრძალვის აბსოლუტური ხასიათი და ასე ვთქვათ, იკისრეს ეფექტიანი საკომდებო ადმინისტრაციული სასამართლო და სხვა ღონისებების მიღება მათი იურისდიქციის კლებში წამების ფაქტების თავიდან ასაცილებლად. გაეროს ეგიდით მიღებულ დოკუმენტებს შორის ასევე ისეთი მნიშვნელოვანი აქტები, როგორებიც არის კონვენცია ბავშვის უფლებათა შესახებ, ქალთა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კონვენცია, საერთაშორისო კონვენცია რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის ლიკვიდაციის შესახებ, ეს ის მნიშვნელოვანი დოკუმენტები, რომლებიც უნდა ვახსენოთ, როდესაც საუბრობთ საერთაშორისო სამართლებრივ დოკუმენტებზე. ადამიანის უფლებათა უკეთდასაცავად არსებობს ეგრეთ წოდებული ადამიანის უფლებათა დაცვის რეგიონული სისტემები, რომელთაც თან ახლავს უპირატესობათა, ასე ვთქვათ, მთელი რიგი. მაგალითად, ასეთ სისტემაში ჩაბმულია შედარებით ნაკლები სახელმწიფო, რაც აადვილებს პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევას, შეთანხმების მიღწევას, როგორც ტექსტთან ასევე
მონიტორინგის აღსრულების მექანიზმთან დაკავშირებითაც და ამ თვალსაზრისით საქართველოსთვისაც, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ევროპის საბჭო და მისი ეგიდით მიღებული საერთაშორისო აქტები ადამიანის უფლებათა შესახებ. ევროპის რეგიონისთვის ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანის უფლებათა დოკუმენტს წარმოადგენს ადამიანის უფლებათა და ძირითადი თავისუფლებათა დაცვის კონვენცია, იგივე ევროკონვენცია, რის შესახებაც მე ცოტა ხნის წინ ვისაუბრე, რომელსაც ევროპის საბჭოს წარმო ქვეყნებმა ხელი მოაწერეს რომში 1950 წლის 4 ნოემბერს. კონვენციის ტექსტი მოიცავს ისეთ მნიშვნელოვან უფლებებს, როგორებიცაა სიცოცხლის უფლება, წამების აკრძალვა, სამართლიანი სასამართლოს უფლება, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, შეკრების და გამოხატვის, ასევე რელიგიის თავისუფლება და ასე შემდეგ. ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია იმით არის, ესე ვთქვათ, ღირსშესანიშნავი, რომ მან დაარსა ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო, ეგრეთ წოდებული სტრასბურგის სასამართლო, რაც ვახსენე, მისი განლაგების ადგილის მიხედვით ეწოდა მას სტრასბურგის სასამართლო, რომლის ფარგლებშიც ინდივიდებს შეუძლია დედაონ ევროსაბჭოს წევრ სახელმწიფოს მის ტერიტორიაზე კონვენციით აღიარებული, ვთქვათ, უფლებების დარღვევაზე. საქართველო კონვენციას 1999 წელს მიუერთდა, რაც ნიშნავს, რომ აღიარებს ამ დოკუმენტს და აქვს ვალდებულება, რომ დაიცვას გათვალისწინებული მოთხოვნები კონვენციით. ტექნოლოგიური პროგრესის პარალელურად, განსაკუთრებით კი მედიცინის და გენეტიკური მეცნიერებების განვითარება სულ უფრო მეტ კითხვებს აჩენს ადამიანის უფლებების კუთხით. ადამიანის გენებზე манипуляция ქსოვილების და ორგანოების გადანერგვა დაკავშირებულია რისკებთან, რომელთა საპასუხოდაც 1997 წლის 4 აპრილს ევროპის საბჭო მიიღო კონვენცია ადამიანის უფლებებისა და ბიომედიცინის შესახებ, რომლის მიზანიც არის ადამიანის ინდივიდის, ვთქვათ, დაცვა უკონტროლო და არაეთიკური სამედიცინო ჩარევისა და ექსპერიმენტებისაგან. საქართველოს აღნიშნული კონვენციის რატიფიკაცია განახორციელა 2000 წელს. ისეთი დოკუმენტი რისი ხსენებაც მინდოდა ამ თემაზე საუბრის დროს. და აქვე უნდა ვახსენოთ, როცა ვსაუბრობთ საერთაშორისო დოკუმენტებზე, უნდა აუცილებლად ვახსენო შიდა სახელმწიფოებრივი აქტები. ამ შემთხვევაში საქართველოს ჭრილზე გავამაყვილა ყურადღებას საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივი აქტებზე ადამიანის უფლებათა შესახებ. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ადამიანის უფლებათა შესახებ პირველ სამართლებრივ დოკუმენტად, რომელიც ადამიანის უფლებების ჩამონათვალს შეიცავს, ეს არის მიიჩნევა 1921 წლის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია და მე ეს კონსტიტუცია უკვე არაერთხელ ვახსენე ჩვენ ვებინარების ფარგლებში, რომ მართლაც უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია ესა, რომ ვთქვათ, იმ დროინდელი მსოფლიოსთვისაც კი, იმიტომ რომ მასში აღიარებულია ის პრინციპები, რაც ბევრ სხვა ქვეყანაში არ იყო ჯერ აღიარებული. თუმცა ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების შესახებ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში აქტიურად წერდნენ, სანამ ამ დოკუმენტამდე მოვალ, დილია ჭავჭავაძე, ვაჟებ შაველა, მიხეილ ჯავახიშვილი და სხვები. საქართველოს 1921 წლის კონსტიტუცია პირველი თაობის კონსტიტუციებს მიეკუთვნება და ის იმ დროისათვის ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია იყო, როგორც უკვე თქვი. კონსტიტუციის მესამე თავი მთლიანად ადამიანის უფლებებს ეთმობა, ხოლო მე-13 თავი სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებს, ასევე მე-14 თავიც უნდა ვახსენო აქ, რომელიც ეროვნულ უმცირესობათა უფლებებს ეხება. და უკვე ამ კუთხიდან ჩანს მისი პროგრესულობა. 1921 წლის კონსტიტუციით აღიარებულია ისეთი უფლებები და კონსტიტუციური პრინციპები, როგორებიც არის მოქალაქეთა კანონის წესში თანასწორობა, გენდერული თანასწორობა, პიროვნების ხელშეუხებლობა, ანუ პირის დაკავების შეუძლებლობა სასამართლოს ან სხვა უფლებამოსილი ორგანოს გადაწყვეტილების გარეშე, რწმენის და გამოხატვის თავისუფლება, რელიგიის თავისუფლება, შეკრების და მანიფესტაციის უფლება. თქვენ მიხვდებით ამ ჩამონათვალით მის პროგრესულობას, ამ დოკუმენტის პროგრესულობას. კონსტიტუციით გაუქმდა სიკვდილის დასჯა, რაც იმ დროისთვის დასავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანაშიც კი წარმოუდგენელი რამ იყო. 1921 წლის კონსტიტუცია მოქმედება რუსეთის მიერ, ჩვენეს ვიცით და მიხსენებია ადრეც, რომ რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის გამო ვერ მოახერხა, რადგან მისი მიღებიდან 4 დღის შემდეგ 25 თებერვალს წითელმა არმიამ თბილისი დაიკავა და
აქვე უნდა ვახსენო, რაც ადრე არ მიხსენები, 1921 წლის კონსტიტუცია ნესტორ ხვინგიამ ბათუმში საკუთარ სტამბაში დაბეჭდა, რაც მისი მხრიდან იყო სამოქალაქო გმირობის ტოლფასი მოქმედება, ესე რომ ვთქვათ. საქართველოს ოკუპაციისა და იძულებით გასაბჭოების შემდეგ 1990 წლამდე საქართველოს სხვადასხვა დროს საბჭოთა საქართველოს კონსტიტუციები მოქმედებდა, რომელიც საბჭოთა კავშირის კონსტიტუციების ანალოგი იყო და ადამიანის, ასე ვთქვათ, უფლებების მხრივ ფიქციას წარმოადგენდა. და რა შეეხება ამჟამად საქართველოს უზენაეს კანონს, ჩვენ მეს ადრეც მიხსენებია და ადრე რაღაც დავალებაში შეგხვდა, საქართველოს უზენაესი კანონი ამჟამად არის 1995 წლის 24 აგვისტოს მიღებული კონსტიტუცია. კონსტიტუციის პრეამბულის მიხედვით კონსტიტუცია საქართველოს მოქალაქეები აცხადებენ ღვთისა და ქვეყნის წინაშე, რომელთა ურყევინება, დავამკვიდროთ დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწყობილება, ეკონომიკური თავისუფლება, სოციალური სამართლებრივი სახელმწიფო, უზრუნველყოფა ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლებანი და თავისუფლებანი, განმტკიცოთ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კონსტიტუცია მეოთხე მუხლის თანახმად ასე უნდა ვახსენოთ, ვთქვათ, ციტირებას მოვიყვან მეოთხე მუხლიდან. სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც წარუვალ და უზენაეს ადამიანურ ღირებულებებს, ხელისუფლების განხორციელებისას ხალხი და სახელმწიფო შეზღუდული არიან ამ უფლებებით და თავისუფლებებით, როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლით. კონსტიტუცია არ უარყოფს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებსა და თავისუფლებებს, რომლებიც აქ არ არის მოხსენებული, მაგრამ თავისთავად გამომდინარეობს კონსტიტუციის პრინციპებიდან. ეს გახლავთ საქართველოს კონსტიტუციის მეოთხე მუხლი. საქართველოს მოქმედ კონსტიტუციაში მეორე თავი ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს ეთმობა მთლიანად. კონსტიტუცია ადამიანის დაბადებით თავისუფლებასა და თანასწორობას აღიარებს. კერძოდ, მაგალითად, მე მოვიყვანი აქ კონსტიტუციის მე-11 მუხლი, რომლის თანახმადაც ყველა ადამიანი სამართლის წინაშე თანასწორია, აკრძალულია დისკრიმინაცია რასის, კანისფერის, ქესის, წარმოშობის, ეთნიკური კუთვნილების, ენის, რელიგიის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულებების, სოციალური კუთვნილების, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, საცხოვრებელი ადგილის ან სხვა ნიშნის მიხედვით. მეათე მუხლის თანახმად კი სიცოცხლე ადამიანის ხელშეუვალი უფლებაა და მას იცავს კანონი, ხოლო სიკვდილის დასჯა აკრძალულია. ესეთი მნიშვნელოვანი მუხლები და ადგილები, რომლებიც სწორედ ჩვენს დღევანდელ თემას მიესადეგება, შემოგთავაზეთ ესეთი თვალსაჩინოებისთვის. კონსტიტუციით ასევე დაცულია ადამიანის პატივი და ღირსება, რაც უნდა ვახსენოთ, და მისი თავისუფლება და პირადი ცხოვრებაც. აღიარებულია რწმენის, აზრის, სიტყვის და აღსარებლობის, შეკრების და მანიფესტაციის თავისუფლება, სამართლიანი სასამართლოს უფლება, საკუთრების უფლება და ასე შემდეგ. ეს ის მნიშვნელოვანი დეტალებია, რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და გვახსოვდეს. ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით საქართველოში მოქმედი შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელოვანი აქტები არის კანონი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ, ასევე კანონი შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ და კანონი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ. ასევე, როგორც საუბრობ საქართველოში მოქმედ შიდა სახელმწიფოებრივ აქტებზე, ეს სამი კანონი მოწყვეტნო გვახსოვდეს და ვახსენოთ. ეს იყო, ესე იგი, პირველი საკითხი, რაც შეეხებოდა საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივ დოკუმენტებს და მე საქართველოს მაგალითი მოგიყვანეთ. თუმცა სანამ მეორე საკითხზე გადავალ, მექანიზმებზე, უფლებების და თავისუფლების დაცვის მექანიზმებზე, მე მინდა რომ ერთი ტესტური დავალება შევასრულოთ. კითხვა მდგომარეობს შემდგომში: რომელი საერთაშორისო დოკუმენტი იქნა მიღებული 1999 წელს? მე შეგახსენებთ, რომ ის კითხვები და სავარჯიშოები, რასაც ხვდებით ჩემს ვებინარზე, აბსოლუტურად თითოეული მათგანი ამოღებული მაქვს გასული წლების ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტებიდან სამოქალაქო განათლებაში და ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ, რომ შესაძლებელია მსგავსი კითხვა იყოს. შეიძლება სხვა დოკუმენტს გვეკითხებოდნენ, დოკუმენტი იყოს და წელი უნდა მივწოდოთ. მოკლედ, ეს ფაქტობრივი
ინფორმაცია ჩვენ და დავიმახსოვროთ, რასაც მქონდა მე აქ საუბარი. უნდა გვახსოვდეს ახლა რომელი დოკუმენტი იქნა, საერთაშორისო დოკუმენტი იქნა მიღებული 1999 წელს. ბავშვთა უფლებების კონვენცია, ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია, ადამიანის უფლებათა საპოლიტიკო დეკლარაცია თუ ადამიანის ვაჭრობის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ ევროპის საბჭოს კონვენცია. მე ვახსენე ბავშვთა უფლებების კონვენცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო დოკუმენტია და ვახსენე მისი მუხლების, რომ ის შედგება 54 მუხლისგან და ის იქნა მიღებული სწორედ 1999 წელს. ამ შემთხვევაში სწორი პასუხი არის ა, ბავშვთა უფლებების კონვენცია. და გადავიდეთ უკვე შემდეგ საკითხზე, ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმები. საინტერესოა რა მექანიზმებით და როგორ არის დაცული ადამიანის უფლებები, თუმცა გარკვეულწილად ამ მექანიზმებზე ჩვენ უკვე ვართ, ასე ვთქვათ, შევეხეთ გასულ ვებინარებზე სხვადასხვა კუთხით, თუმცა დღეს ერთგვარად შევაჯამებთ ამ ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმებს. ადამიანის უფლებათა არსებობას ადამიანის უფლებების დაცვის ეფექტური მექანიზმების გარეშე ექნებოდა, ეს თქვათ, თეორიული და არაპრაქტიკული ხასიათი. ჩვენ შეიძლება ერთმანეთისგან განვასხვაოთ ადამიანის უფლებების დაცვის სახელმწიფოებრივი და საერთაშორისო მექანიზმები. სახელმწიფო მექანიზმებია ის საშუალებები, რომლებიც სახელმწიფოს ფარგლებში უზრუნველყოფს ადამიანის უფლებათა, ეს თქვათ, დაცვას, ხოლო საერთაშორისო მექანიზმები ხელს უწყობენ ადამიანის უფლებების დაცვას არამხოლოდ კონკრეტულად ერთი სახელმწიფოს ფარგლებში, არამედ გლობალურად ფართო მასშტაბით. შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმებიდან უნდა გამოყოთ ისეთი ინსტიტუტები, რომლებიც თითქმის ყველა განვითარებულ და დემოკრატიულ სახელმწიფოში არსებობს. პირველ რიგში უნდა გამოყოთ და უნდა ვისაუბროთ ახსენო სახალხო დამცველის აპარატის როლი ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში. საქართველოში სახალხო დამცველის ინსტიტუტი 1995 წელს შეიქმნა. სახალხო დამცველ საქართველოს პარლამენტი ირჩევს 6 წლის ვადით, ერთი და იგივე პირი სახალხო დამცველის თანამდებობაზე შეიძლება აირჩეს ზედიზედ მხოლოდ 2 ჯერ. და სახალხო დამცველი შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქე. სახალხო დამცველი უფრო მოსილია განიხილოს საჩივრები და განცხადებები ადამიანის უფლებების დარღვევის შესახებ. მას აგრეთვე აქვს უფლება საკუთარი ინიციატივით დაიწყოს რაიმე საქმის შესწავლა. სახალხო დამცველ შეუძლია ჩაატაროს მონიტორინგი სხვადასხვა დაწესებულებებში, რეკომენდაციებით მიმართოს სახელმწიფოს ან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს, მიმართოს რეკომენდაციით, მიმართოს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს, წარუდგინოს პარლამენტს ანგარიში, ქვეყანაში, თქვათ, ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობის შესახებ წელიწადში ერთხელ ეს მისი უფლება მოვალეობა, ვალდებულება. სახალხო დამცველი ფორმაციულობას ახორციელებს საკუთარი აპარატის მეშვეობით. აპარატის ადგილსაყოფელი არის თბილისი, თუმცა მისი ოფისები ასევე არსებობს ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში, მარნეულში, გორსა და ახალქალაქშიც. სახალხო დამცველის აპარატში მოქმედებს სპეციალიზებული ცენტრები. და მე ხა შავ ფონზე თქვენ ხა ხედავთ სლაიდზეც ის ცენტრები, რომლებიც აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ, თუ რა ცენტრები შედის და რას მოიცავს სახალხო დამცველის აპარატი. პირველ რიგში ეს არის ბავშვისა და ქალის უფლებების ცენტრი, რომელიც სწავლობს ბავშვებისა და ქალების უფლებათა დარღვევის ფაქტებს, ოჯახური ძალადობის შემთხვევებს, ამოწმებს ბავშვთა უფლებების მდგომარეობას ბავშვთა სახლებში. მეორე ეს არის ტოლერანტობის ცენტრი, რომელიც მუშაობს რელიგიურ და ეთნიკური უმცირესობის უფლებების დაცვაზე. სახალხო დამცველის აპარატის შემადგენლობაში სხვადასხვა დეპარტამენტი არის, რომლებიც უზრუნველყოფენ სხვადასხვა მიმართულებით უფლებების დაცვას. მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი არსებობს, რომელიც სწავლობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მდგომარეობას სპეციალურ სამზრუნველო დაწესებულებაში. ასევე არსებობს თანასწორობის დეპარტამენტი, რომელიც ხელს უწყობს ტოლერანტობისა და თანასწორობის კულტურის განვითარებას. თავდაცვის სფეროში ადამიანის უფლებების დაცვის დეპარტამენტი არსებობს ასევე, რომელიც არის ახლად შექმნილი დეპარტამენტი, რომელიც იცავს
თავდაცვის სფეროში მოღვაწე ადამიანების უფლებებს საქართველოში. თავდაცვის სფეროში არსებული ეროვნული და საერთაშორისო აქტების შესრულების მონიტორინგის განხორციელებასაც აკვირდება და ასე შემდეგ. ძალიან მრავალ ასპექტს მოიანსრებს ეს დეპარტამენტი. ასევე ხვდებით გენდერული თანასწორობის დეპარტამენტს. დეპარტამენტის მიზანი არის გენდერული თანასწორობის კუთხით ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის ზედამხედველობა და საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება საქართველოში გენდერული თანასწორობის გაძლიერების მიზნით. და სწორედ აი ამ აღნიშნული მიზნის მისაღწევად დეპარტამენტს აქვს რაღაც გარკვეული ამოცანები. ესენი არის საქართველოში გენდერული თანასწორობის დაცვის კუთხით არსებული ეროვნული და საერთაშორისო აქტების შესრულების მონიტორინგი, ასევე გენდერის საფუძველზე, მათ შორის გენდერული იდენტობისა და სექსუალური ორიენტაციის გამო დისკრიმინაციის ფაქტების შესწავლა და რეაგირება მათზე, და ასევე სახალხო დამცველის აპარატში შემოსული გენდერული თანასწორობის საკითხის დარღვევასთან დაკავშირებული განცხადება თუ საჩივრების შესწავლა და შესაბამისი დასკვნების და რეკომენდაციების პროექტების ასევე მომზადება და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დეპარტამენტი დამრჩა განსახილველი, საქართველოს სახალხო დამცველის აპარატში შექმნილია პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტი, რომელიც რეგულარულად ამოწმებს დაკავებულ პატიმრობაში მყოფას სხვაგვარად თქო თავისუფლებას შეზღუდულ პირთა და მსჯავრდებულთა მდგომარეობას და მათთანი მოპყრობას. სახალხო დამცველის აპარატი ასევე მოქმედებს სისხლის სამართლის მართლმსაჯულების და სამოქალაქო პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებების დაცვის დეპარტამენტები, რაც უნდა ვახსენოთ ასევე. და უკვე მივადგეთ სასამართლოს. ადამიანის უფლებათა დაცვის ერთ-ერთი ეფექტური მექანიზმი არის სწორედ სასამართლო. სასამართლო წარმოადგენს ხელისუფლების ძირითად შტოს, ჩვენეს ვიცით, როდესაც ვსაუბრობთ ხელისუფლების დანაწილებაზე, რომ არსებობს საკანონმდებლო აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლება, მაშინ საკმაოდ ვრცლად ვისაუბრე ამ საკითხზე, რომელიც უფლებამოსილია განახორციელოს მართლმსაჯულება. საქართველოში მართლმსაჯულების ფუნქციას ასრულებენ საერთო და საკონსტიტუციო სასამართლოები. სასამართლოსადმი მიმართვა ნებისმიერ პირს შეუძლია, რა თქმა უნდა. სასამართლოს ძირითადი ფუნქცია არის სხვადასხვა ორგანიზაციების, კერძო პირებსა და სახელმწიფოს შორის წარმოშობილი სამოქალაქო და ადმინისტრაციული დავების განხილვა. სასამართლოს განიხილავს სისხლის სამართლის საქმეებს და იღებს გადაწყვეტილებას პირის დამნაშავე და უდანაშაულო ცნობის შესახებ. საერთო სასამართლოში მართლობებში მართლმსაჯულება ხორციელდება თანასწორობისა და კანონის საფუძველზე. სასამართლო განხილვის ეტაპზე მოქმედებს რამდენიმე მნიშვნელოვანი პრინციპი, როგორც არის საქვეყნოობა, დამოუკიდებლობა და მოსამართლეთა შეუცვლობის პრინციპი. მე ამ პრინციპებზე და ამ ფუნქციებზე საკმაოდ ცხელ მოგვს ნასაუბრება, ამიტომ ძალიან მოკლედ შევახები დღეს ამ თემას. საერთო სასამართლოში მართლმსაჯულება ხორციელდება, ასე ვთქვათ, როგორც თქვი, კანონის საფუძველზე. სასამართლო პროცესში იმის მიხედვით, თუ სასამართლოს რომელ დარგს მიეკუთვნება განსახილველი საკითხი, იქნება ეს სისხლის სამართლის, ადმინისტრაციული სამართლის თუ სამოქალაქო სამართლის, მონაწილეობენ სხვადასხვა სუბიექტები. მაგალითად, სამოქალაქო საქმის განხილვაში, რომელიც ეხება, ვთქვათ, კერძო პირებს შორის წამოჭრილ დავებს, მაგალითად, მხარეთა შორის დადებულ ხელშეკრულებას, საოჯახო საქმეებს, მემკვიდრეობით საქმეს ან ასე შემდეგ, აუცილებლად მონაწილეობს მოსამართლე სხდომის დივანში. ანიტა მხარები მოსარჩელისა და მოპასუხის სახით მონაწილეობენ. აქვე განმარტავ, რომ მოსარჩელი ეს არის პირი, რომელიც მიმართავს სასამართლოს თავისი უფლებების დარღვევის გამო, ხოლო მოპასუხე ეს არის პირი, რომლის წინააღმდეგაც მოსარჩელს აქვს დავა, ესე რომ ვთქვათ. მხარები ადგენენ სხვადასხვა დოკუმენტებს, მაგალითად მოსარჩელემ აუცილებელია მისი უფლების დასაცავად სასამართლოს მიმართოს სარჩელისგან განცხადების გზით. აქვე განმარტავრა არის სარჩელი, შეგახსენებთ, ეს არის დოკუმენტი, რომელშიც მოცემულია მოსარჩელის მოთხოვნა და მითითებული არის ყველა იმ გარემოების, მტკიცებულებების შესახებ, რომლითაც მოსარჩელე თავის მოთხოვნას ამყარებს და ამტკიცებს. მოპასუხის მიერ შედგენილ დოკუმენტს ჰქვია შესაძლებელი, რომელიც არის ერთგვარი პასუხი მოსარჩელის სარჩელზე და შეიცავს მის საწინააღმდეგო ინფორმაციას. სასამართლო განხილვაში შეიძლება მონაწილეობდნენ ასევე მოწმე, ექსპერტი, თარჯიმანი და ადვოკატი.
სისხლის სამართლის საქმის განხილვაში მონაწილეობს ეს კი მე საუბრობდი სამოქალაქო სამართლის აქტების შესახებ. სისხლის სამართლის საქმის განხილვაში მონაწილეობს დაცვისა და ბრალდების მხარე. დაცვის მხარე შეიძლება წარმოდგენილი იყოს ბრალდებული პირის, რომელსაც ბრალი ედება დანაშაულის ჩადენაში, მსჯავრდებული პირის, რომლის მიმართაც სასამართლომ გამოიტანა გამამტყუნებელი განაჩენი და მათი ადვოკატის, რომელიც იცავს ბრალდებულის ან მსჯავრდებულის უფლებებს, მოკლედ ამ სამი პირის სახით შეიძლება წარმოდგენილი იყოს. ბრალდების მხარე წარმოდგენილია პროკურორის სახით. პროკურორი არის სახელმწიფოს ინტერესების დამცველი პირი, რომელსაც სასამართლოში შეაქვს მოთხოვნა, რომ კონკრეტული პირი ცნობილი იქნეს დამნაშავე, თუ მის მიმართ არსებობს, თქვა, დასაბუთებული მტკიცებულებები, რომ ამ პირმა ნამდვილად ჩაიდინა რაღაც დანაშაული. სასამართლო განხილვა შეიძლება მონაწილეობდეს ასევე მოწმე, ექსპერტი და თარჯიმანი ამ შემთხვევაში. გარდა სამოქალაქო და სისხლის სამართლის საქმეთა განხილვისა, სასამართლო ასევე განიხილავს ადმინისტრაციულ საქმეებს. ადმინისტრაციული საქმეების თავისებურება არის იმაში, რომ ამ, ასე ვთქვათ, დავაში ყოველთვის მონაწილეობს სახელმწიფო ორგანო. მაგალითად, პირი, რომელიც ქალაქ თბილისის მერის წინააღმდეგ შეიტანს არჩევს სასამართლოში, ამ პროცესზე აუცილებლად მოწვეული იქნება ქალაქის მერია, როგორც ხარე, ესე რომ ვთქვათ. ამ ტიპის დავებს ადმინისტრაციული სწორედ იმიტომ ეწოდება, რომ დავა ან ყოველთვის მიმართულია სახელმწიფო ორგანოების წინააღმდეგ, ან სახელმწიფო ორგანოები მიმართავენ უშუალოდ სასამართლოს კონკრეტული კერძო პირის ვთქვათ წინააღმდეგ. აი ეს იყო ის ძალიან მოკლედ შევეცადე, რომ მოკლედ ჩამომაყალიბებინა, რაც მინდა და ერთ-ერთ ადამიანის უფლებათა თავისუფლებათა დაცვის ერთ-ერთ მექანიზმზე სასამართლოზე, რაც მინდოდა რომ მითქვა. ზოგადად შევაჯამებ ამ საკითხს. დემოკრატიულ სახელმწიფოში იმისათვის, რომ ადამიანის უფლებები მხოლოდ ფურცელზე არ დარჩეს, არსებობს საშუალებები, რომლითაც უფლებების დარღვევის შემთხვევაში მათ მიმართავთ, ესე ვთქვათ, აღსადგენად. თუმცა, მაშინ, როდესაც პირი საკუთარი უფლებებისა და თავისუფლებების დაცვას სახელმწიფო შიგნით ვერ ახერხებს, მე შეუძლია საკუთარი უფლებების დასაცავად ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო მექანიზმები, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტები გამოიყენოს. ადამიანის უფლებათა საერთაშორისო მექანიზმები შეიძლება დავყოთ ადამიანის უფლებათა დაცვის უნივერსალურ საუცებად ნახსენოთ და ადამიანის უფლებათა დაცვის რეგიონულ ინსტრუმენტებად. ადამიანის უფლებათა დაცვის მნიშვნელოვან საერთაშორისო უნივერსალურ ინსტრუმენტებს წარმოადგენს გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭო, რომელსაც შესაძლებელია მიმართოთ თუ თვლით, რომ თქვენი ფუნდამენტური უფლებები დაირღვა ან დადასტურებული ცნობები გაქვთ სხვისი უფლებების, ასე ვთქვათ, დარღვევის შესახებ, ხოლო სამართლებრივი დაცვისში და სახელმწიფოებრივი საშუალებები ამოწურულია. ამ შემთხვევაში შეიძლება მიმართოთ. შედარებით მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა ადამიანის უფლებათა დაცვის რეგიონული ინსტრუმენტები. ამ თვალსაზრისით ჩვენთვის განსაკუთრებული, ვთქვათ, მნიშვნელობისა ევროპის რეგიონი. ადამიანის უფლებების ევროპული სისტემა სამი ნაწილისგან შედგება. ეს არის ევროპის სისტემა, ევროსაბჭოს სისტემა, ევროპაში უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაცია და ევროპის კავშირი. ეს სამი მნიშვნელოვანი სისტემა, ესე რომ ვთქვათ. ადამიანის უფლებების ევროპული სისტემა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევების საპასუხოდ ჩამოყალიბდა, ყველაზე დახვეწილ რეგიონულ სისტემად მიიჩნევა. საერთაშორისო დონეზე ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა და პლურალისტური დემოკრატია ევროპის სამართლებრივი წყობის, ესე ვთქვათ, ქვაკუთხედია. რაც შეეხება ადამიანის უშუალოდ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, ასევე და ვახსენოთ საუბრობთ საერთაშორისო მექანიზმებზე. ევროპაში ადამიანის უფლებების დაცვის ძირითადი მექანიზმი არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, ამიტომ რომელიც სტრასბურგში მდებარეობს, რასაც ძალიან მოკლედ შევეხებ დღეს და რომლის სავალდებულო იურისდიქციაც ევროსაბჭოს აბსოლუტურად ყველა წევრი სახელმწიფოს მიერ არის აღიარებული, ხოლო ასე ვთქვათ, მოსამართლეთა რაოდენობა ევროსაბჭოს წევრთა რაოდენობას ემთხვევა იმისათვის, რომ ადამიანის უფლებათა
ევროპულმა სასამართლომ საჩივარი მიიღოს, აუცილებელია არსებობდეს შემდეგი გარემოებები, რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ. ადამიანის უფლებათა კომიციის ან მისი დამატებითი ოქმების დარღვევის ფაქტი, საჩივრის ავტორი უნდა იყოს დარღვევის მსხვერპლი, ყველა ეფექტური შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმი უნდა იყოს უკვე ამოწურული, რომ მიმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოზე, სარჩელი შეტანილი უნდა იყოს შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმების ამოწურვიდან არაუგვიანეს 4 თვის განმავლობაში. აი ეს არის ის გარემოებები, რაც აუცილებლად არსებობდეს, რომ ესე ვთქვათ, მიიღოს ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ საჩივარი. ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, სავალდებულოა და მის აღსრულებას მინისტრთა კომიტეტი უზრუნველყოფს. და როდესაც საუბრობთ ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმებზე, უნდა ვახსენოთ ეუთო, ევროპის უშიშროების თანამშრომლობის ორგანიზაცია, რომელზეც მე მაქვს ნასაუბრები ერთ-ერთ ვებინარზე, თუმცა სხვა კუთხით ახლა უფრო ვრცლად მინდა რომ შევეხო. ეუთო გარკვეულ აქტივობებს ახორციელებს ადამიანის უფლებებისა და განსაკუთრებით უმცირესობათა უფლებების სფეროში. ეუთოს აქვს ადამიანის უფლებების დეპარტამენტი და ჰყავს ადამიანის უფლებების ოფიცერი, რომლებიც მივლინებულნი არიან ქვეყნებში, რომ ზედამხედველობა გაუწიონ და ხსენებები გააკეთონ ადამიანის უფლებების არსებულ მდგომარეობაზე, აგრეთვე ხელი შეუწყონ ადამიანის უფლებების დაცვას. ეუთო ასევე დახმარებას უწევს ადამიანის უფლებების სახელმწიფო ინსტიტუტებს იმ ქვეყნებში, სადაც მისიები ყავს გაგზავნილი. და მნიშვნელოვან როლს ასრულებს ზოგადად ეუთო დემოკრატიული არჩევნების დაკვირვებისას ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, რომლებიც პლურალისტურ დემოკრატიებად გარდაქმნის პროცესში არიან. ესე რომ თქვა, ეუთოს მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს აგრეთვე ევროპის კონფლიქტების მოგვარებისა და ზოგადად კონფლიქტის შემდგომი რეკონსტრუქციის პროცესში. ეს არის საერთაშორისო მექანიზმებზე საუბრობთ, ეს ყველაფერი უნდა მეხსენებინა. თუმცა რაც შეეხება ადამიანის უფლებათა დაცვის შიდა სახელმწიფოებრივ მექანიზმებს, ადამიანის უფლებების დაცვაზე პასუხისგებლობა ყოველთვის სახელმწიფოს ეკისრება. და სახელმწიფოები ერთი მხრივ ვალდებულნი არიან თავი შეიკავონ ისეთი აქტიური მოქმედებისაგან, რომელიც ადამიანის უფლებებს დაარღვევს და ამას სახელმწიფოს ნეგატიური ვალდებულება ეწოდება. თუმცა მეორე მხრივ სახელმწიფოები ვალდებული არიან მიიღონ თქვა სათანადო ზომები და აქტიურად იმოქმედონ, რომ უზრუნველყონ ადამიანის უფლებათა რეალიზაცია, ან თავად აიცილონ სხვა კერძო სუბიექტთა მიერ ადამიანის ესე ვთქვათ უფლებებში არამართლზომიერი შეჭრა, რასაც ეწოდება სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება. როგორც უკვე აღნიშნე, ჩვენი უფლებები შეიძლება თავად სახელმწიფოს ქმედებებმა დაარღვიოს. მაგალითად, ჩემი პირადი ცხოვრების უფლება დაირღვევა იმ შემთხვევაში, თუ სხვა პირი ან სახელმწიფო ჩემს უკითხავად გამოიყენებს თქვათ ჩემს პერსონალურ მონაცემებს, ან თუ სახელმწიფო შემისხვდება სიტყვის თავისუფლებას და ასე შემდეგ. უფლებების დაარღვევა შესაძლოა სახელმწიფოს უმოქმედობამაც გამოიწვიოს, მაგალითად განათლების უფლებით სარგებლობისთვის. ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს სკოლის ან სასწავლებლის მისაწვდომ ადგილას არსებობა და ასე შემდეგ. იმის მიხედვით, რომელი უფლება დაგვერღვა ან ვის მიერ დაირღვა ეს უფლება, შეგვიძლია შევარჩიოთ, ესე ვთქვათ, მექანიზმი, რომელსაც მივმართავთ მათ აღსადგენად. ადამიანის უფლებათა დასაცავად სახელმწიფოში სხვადასხვა შიდა სახელმწიფოებრივი ინსტრუმენტები მოქმედებს. მათ შორის ეს არის ერთ-ერთი არის საერთო სასამართლოები. ადამიანის უფლებების დაცვის ყველაზე ეფექტურ საშუალებად სასამართლო მიიჩნევა, რაზეც მე ვრცლად ვისაუბრე და ეთქვა შეჯამების სახით შევეხები ამ საკითხს, ვინაიდან მას ნებისმიერი უფლების დარღვევის შემთხვევაში და სასამართლოსთან ნებისმიერი პირის ან ორგანოს წინააღმდეგ შეგვიძლია მიმართოთ, ამასთან მის გადაწყვეტილებას აქვს სავალდებულო ძალა. თუმცა არ მისაუბრია საკონსტიტუციო სასამართლოზე, რასაც ახლა უნდა შევეხო. საქართველოს საკონსტიტუციო
სასამართლოს ძირითადი ფუნქცია არის კონსტიტუციური კონტროლის განხორციელება, ის შედგება 9 მოსამართლისაგან, რომელთაგან 3-ს ირჩევს პარლამენტი, 3-ს ნიშნავს პრეზიდენტი, ხოლო 3-ს უზენაესი სასამართლოს პლენუმი და აი ეს მომენტი აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო შედგება 9 მოსამართლისაგან, საიდანაც 3 ირჩევა პარლამენტის მიერ, 3 ინიშნება პრეზიდენტის მიერ, ხოლო 3-ს ირჩევს უზენაესი სასამართლო პლენუმი. მათი უფლებამოსილების ვად არის 10 წელი. კონსტიტუციური კონტროლი მოიცავს სასამართლოს კომპეტენციას, ესე ვთქვათ, განიხილოს საქართველოში მოქმედი ნორმატიული აქტების კონსტიტუციურობის საკითხი და თუ მივა დასკვნამდე, რომ მაგალითად კანონი ან სხვა ნორმატიული აქტი, ვთქვათ, ეწინააღმდეგება კონსტიტუციას და არ პასუხობს საერთაშორისო ნორმებს, ის დაკარგულადაც გამოაცხადოს. საერთოდ მისი ერთ-ერთი უფლებამოსილება და მისი კონტროლის სფერო. და მოკლედ შევაჯამებ ახლა საქართველოს სახალხო დამცველზე მე საკმაოდ ვისაუბრე, თუმცა იმ რაღაც დეტალებზე არ მემიქცევი აყურათაფა, ამიტომ ახლა მინდა რომ მნიშვნელოვანი რაღაც მომენტები ეს ვთქვათ შევაჯამოთ საქართველოს სახალხო დამცველის აპარატზე. თუ თქვენი უფლებების სახელმწიფო დარღვია, შეგვიძლია მიმართოთ სახალხო დამცველს ასევე. ეს ერთ-ერთი მექანიზმია ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ზედამხედველობას უწევს კიდევ თქვენ მეორე საქართველოს ტერიტორიისა და მისი იურისდიქციის ფარგლებში ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვას. სახალხო დამცველს პარლამენტი 6 წლის ვადით ირჩევს და ავთქვენ რომ მხოლოდ ზედიზედ მხოლოდ ორჯერ შეიძლება აირჩეს და სახალხო დამცველს შეუძლია უფლებების დამღო ორგანოს მიმართოს რეკომენდაციით, განუმარტოს რამ გამოიწვია მოქალაქის უფლებების დარღვევა და რა გზები არსებობს მათ აღსადგენად. როგორც თავად ტერმინი რეკომენდაცია, ესე რომ ვთქვათ, მიუთითებს სახალხო დამცველის მიმართვა არ არის სავალდებულო, ეს მოგახსოვდეს. მიმართვის ადრესატს შეუძლია დაეთანხმოს ან არ დაეთანხმოს მას. გვახსოვდეთ, რომ მისი მიმართვა არის სარეკომენდაციო ხასიათის, მიუხედავად ამისა, სახალხო დამცველისადმი მიმართვა ხელსაყრელია სხვა მოსაზრებებითაც. მაგალითად, მას შეუძლია მიმართოთ ნებისმიერი უფლების დარღვევის შემთხვევაში, მისთვის მიმართვა არის უფასო სრულიად, შეისწავლის ჩვენს განცხადებას და გაგვარკვევს, ნამდვილად დაირღვა თუ არა ჩვენი უფლებები, შესაბამისად გვეცოდინება საჭიროების შემთხვევაში ღირს თუ არა სამართლისადმი მიმართვა სარჩელით, რაც გარკვეულ დროსთან და რა თქმა უნდა ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ასევე სახალხო დამცველს შეუძლია მიგვითითოს, როგორ ვიმოქმედოთ ან ის მიმართოთ უფლებების აღსადგენად და აგრეთვე მას შეუძლია გამოიყენოს სასამართლოს მეგობრის ფუნქცია, ეს ეგრეთ წოდებული წარუდგინოს სასამართლოს საკუთარი მოსაზრებები ამ საკითხის სწორად გადაწყვეტის თაობაზე და ეს მოსაზრებებიც არეკომენდაციო ხასიათისაა ბუნებრივია, თუმცა სახალხო დამცველის ავტორიტეტი დამაჯერებლობას მატებს, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, კერძო პირის მოსაზრებებს. ეს არის ძალიან მოკლედ, რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და ვახსენოთ სახალხო დამცველის აპარატთან დაკავშირებით და მე არ მისაუბრე ერთ-ერთ მექანიზმზე, რომელიც ბოლოსთვის მოვიტოვე, ეს არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი. პერსონალურ მონაცემები უკვე ვახსენე ერთხელ, და სწორედ მათ დასაცავად არსებობს სპეციალური ორგანო, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური, რომელიც აკონტროლებს საქართველოში პერსონალურ მონაცემთა დამუშავების კანონიერებას. მაგალითად, თუ რომელიმე კომპანიამ ან სახელმწიფო ორგანომ თქვენს დაუკითხავა, დაამუშავა და მათ შორის გაავრცელა თქვენი პერსონალური მონაცემები, პირადი მონაცემები, შეგიძლიათ მიმართოთ ინსპექტორს. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოთხოვნის შესრულება, რა თქმა უნდა, არის სავალდებულო, ასე გვახსოვს ძალიან მოკლედ ვახსენეს მექანიზმით, რომელიც არსებობს შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმი ადამიანის უფლებების და თავისუფლების დაცვის კუთხით. მოკლედ ეს იყო ჩემი დღევანდელი თეორიული მასალა, ესე რომ ვთქვათ, რისი თქვენთვის მოწოდებაც მინდოდა ვებინარის ფარგლებში და ერთგვარი გაგრძელება იყო ჩვენი დღევანდელი ვებინარი წინაშე ვებინარის, რადგანაც ვისაუბრე უკვე უშუალოდ ჩვენ ადამიანის უფლებების და თავისუფლების დაცვის დოკუმენტებზე, როგორც საერთაშორისო ისე შიდა სახელმწიფოებრივზე, საქართველოს მაგალითი, საქართველოს ჭრილში ვისაუბრე და რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების და დაცვის მექანიზმებს შევახე. თუმცა სანამ შევაჯამებ ჩვენს დღევანდელ ვებინარს, მინდა რომ რამდენიმე სავარჯიშო
შემოგთავაზოთ, რომელიც მოგიმზადეთ, სწორედ დღევანდელ ჩვენ დღევანდელ თემასთან არის დაკავშირებული. მოცემული არის ტექსტი და უნდა ვუპასუხოთ მოცემულ შეკითხვას ტექსტიდან გამომდინარე. 2014 წლის სექტემბერში ჰონგ-კონგში გაიმართა არასანქცირებული მიტინგი, რომლის დროსაც დემონსტრანტებმა გადაკეტეს ქალაქის ძირითადი ქუჩები და შეაფერხეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა. პოლიცია მოუწოდა დემონსტრანტებს დაშლისაკენ, რაზეც მიიღო უარი. აღნიშნული ვითარებიდან გამომდინარე, პოლიციამ გამოიყენა ცრემლსადენი გაზი აქციის დასაშლელად და ქალაქში წესრიგის დასამყარებლად. ტექსტი მე მგონი რომ სრულიად გასაგები უნდა იყოს, რაც შეეხება კითხვას, მდგომარეობს შემდგომში, რომელი პოზიცია არის მართებული სამართალდამცავთა ქმედების შესაბამისად. ანუ 4 მოცემული პოზიციიდან უნდა შევარჩიოთ სწორი პოზიცია. ა. სახელმწიფოს მიერ ძალის გამოყენება გაუმართლებელი იყო, ვინაიდან დემონსტრანტები არ აღრღვევდნენ კანონს. მე პარალელურად განმარტავ. სახელმწიფოს აქვს ძალის გამოყენების მექანიზმი უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც არ ემორჩილება მოქალაქე სამართალდამცავს, არ ემორჩილება კანონს. ამ შემთხვევაში დაარღვეს მოქალაქეებმა კანონი, რომ მათ გადაკეტეს ძირითადი ქუჩები და შეაფერხეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა, რაც არის კანონის დაარღვევა. პოლიციას აქვს ნებისმიერი აქციის დაშლის უფლება, ვინაიდან აქციების გამართვა ნეგატიურად აისახება სახელმწიფოს განვითარებაზე. ეს მოსაზრებად ეს პოზიცია ნამდვილად ვერ უნდა მივიჩნიოთ სწორად, ვინაიდან აქციების გამართვა, საპროტესტო აქციის გამართვა, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი დემონსტრაციის მოწყობა, რაც ვთქვათ, მივიჩნიოთ სახელმწიფოს წინააღმდეგ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია, იმიტომ რომ თუმცა აქ არის უნდა გავითვალისწინოთ კანონმდებლობა და კანონი, მიტინგი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი და არ უნდა არღვევდეს სხვა ადამიანის, სხვა მოქალაქის უფლებას, მაგალითად იმ მოქალაქის, რომელსაც სულ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება და შენ ამ შემთხვევაში უზღუდავ ამ უფლებას. ამიტომ B პასუხი ნამდვილად ვერ იქნება სწორი. G პასუხი: სახელმწიფოს არ ჰქონდა გაზის გამოყენების უფლება, რადგან მას მოქალაქეებზე ძალადობის უფლება არ აქვს. სახელმწიფოს გაზის გამოყენების ცრემლსადენი გაზის გამოყენების უფლება ნამდვილად აქვს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას აქვს წინაპირობა, რომ პირველ რიგში უნდა მოუწოდოს პოლიციამ დემონსტრატებს დაშლისაკენ, რაზეც ტექსტიდან გამომდინარე მიიღო პოლიციამ უარი, შესაბამისად მი გადავიდნენ უკიდურეს ფორმაზე, რისი უფლებაც კანონმდებლობით, რა თქმა უნდა, გააჩნია შესაბამის ორგანოს. რაც შეეხება დეპასუხს, თუკი პოლიციამ ცელსადენი გაზის გამოყენება წესრიგის აღდგენის აუცილებელ პირობად მიჩნია, მას მისი გამოყენების ლეგიტიმური უფლება ჰქონდა. და ნამდვილად ამოდივართ უკვე შეჯელობიდან სწორ პასუხამდე. რადგანაც ცემსადენი გაზის გამოყენება დაყენა დღის წესრიგში პოლიციამ შესაბამისად კანონის ფარგლებში, ესე იგი მას უკვე გამოყენებული აქვს წინა მექანიზმები, ესე რომ ვთქვათ, ცემსადენი გამოყენებამდე არსებული მექანიზმები, რაც არის მოწოდება, გაფრთხილება პოლიციის მხრიდან, რაზეც მიიღო უარი და უმორჩილებლობა და უკიდურესი ფორმა, რისი უფლებაც კიდევ ერთხელ მიმდინარეობა აქვს კანონმდებლობით სახელმწიფოს, შესაბამის ორგანოს, ამ შემთხვევაში პოლიციას, გამოიყენა ცელსადენი გაზი, რისი გამოყენების ლეგიტიმური უფლებაც ჰქონდა. ანუ ამ შემთხვევაში სწორი პასუხი არის D პასუხი, D პოზიცია. რაც შეეხება შემდეგ ტესტურ დავალებას, რომელიც სტრუქტურული ერთეული არ მოქმედებს სახალხო დამცველის ოფისში. გავიხსენოთ ის დეპარტამენტები, ესე რომ ვთქვათ, რაც მე ჩამოთვალე, ცენტრები, რაც დაკავშირებულია და რაც მოქმედებს, თქო, მე ვახსენე სახალხო დამცველის ოფისში. თუმცა კითხვის ფორმულირება შემდეგია, რომელი არ მოქმედებს. ანუ ჩვენ დავნახოთ, რომელი არ არის სახალხო დამცველის შემოქმედი ნაწილი. ტოლერანტობის ცენტრი, საჯარო მოხელთა დაცვის ცენტრი, ბავშვთა და ქალთა უფლებების ცენტრი, შესაძლო შესაძლებლობის კონე პირთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი. პირდაპირ გეტყვით, ესე თქვა, სწორ ვერსიას, რომ სახალხო დამცველის ოფისში ნამდვილად შედის ტოლერანტობის ცენტრი, ბავშვთა და ქალთა უფლებების ცენტრი და შესაძლებლობის შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი. ამ შემთხვევაში მოცემული პასუხებიდან შესაბამისად B პასუხი, საჯარო მოხელთა დაცვის ცენტრი ნამდვილად არ მოქმედებს სახალხო დამცველის ოფისში. შემდეგი კითხვა მდგომარეობს შემდგომში, აქაც კითხვის ფორმულირება შემდგომია:
რომელი სუბიექტი არ მონაწილეობს საკონსტიტუციო სასამართლოს წევრების შერჩევაში. მე ვთქვი, რომ საკონსტიტუციო სასამართლო შედგება 9 მოსამართლისაგან, საიდანაც 3 მოსამართლეს ირჩევს პარლამენტი, 3 მოსამართლეს ნიშნავს პრეზიდენტი, ხოლო 3-ს ნიშნავს უზენაესი სასამართლოს პლენუმი. შესაბამისად, მოცემული პასუხებიდან სახალხო დამცველი ნამდვილად არ მონაწილეობს საკონსტიტუციო სასამართლოს წევრების შერჩევაში, ძალიან მარტივი იქნება თქვენთვის და პირდაპირ შემოხაზავდით სწორ პასუხად G პასუხს. და შემდეგი დღეისათვის ბოლო ტესტური დავალება, რაც მე მოვამზადე, აქაც ესეთი ფორმულირება, რაღაც დღეს ჭარბობს ესეთი კითხვა, რა არ წარმოადგენს ნაფიც მსაჯულთა კომპეტენციას. ჩვენ ამაზე გვისაუბრი არამხოლოდ დღეს, არამედ გასულ ვებინარზეც, ერთ-ერთ ვებინარზე, სადაც ვსაუბრობდი მოსამართლეთა ფუნქცია სასამართლოზე ზოგადად, და უნდა ამოვარჩიოთ, რომელი არ წარმოადგენს ნაფიც საჯულთა კომპეტენციას. შინაგანი რწმენის საფუძველზე დასკვნის გამოტანა, განსაჯულისათვის პატიმრობის კანონით გათვალისწინებული ვადის შეფარდება, ბრალდებული საქმესთან დაკავშირებით მიუკერძოებელი გადაწყვეტილების მიღება და დ კანონიერი მტკიცებულებების გათვალისწინებით ბრალდებულის დამნაშავეობისა თუ უდანაშაულობის შესახებ დასკვნის გამოტანა. მე შეგახსენებთ, რომ ნაფიც მსაჯულის კომპეტენციებში შედის შინაგანი რწმენის საფუძველზე დასკვნის გამოტანა, უნდა იყოს საწუთად მიუკერძოებელი და შესაბამისად უნდა მიიღოს მიუკერძოებელი გადაწყვეტილება ბრალდებული საქმესთან დაკავშირებით და მტკიცებულებების, არსებული კანონიერი მტკიცებულებების გათვალისწინებით ბრალდებულის დამნაშავეობისა ან უდანაშაულობის შესახებ დასკვნების გამოტანა. თუმცა, ნაფიც საჯულთა კომპეტენციას ნამდვილად არ წარმოადგენს განსასჯელისათვის პატიმრობის კანონით გათვალისწინებული ვადის შეფარდება. ეს ფუნქცია ნამდვილად მოსამართლეს აქვს, რომელიც ამ ნაფიც მსაჯულების დასკვნებისა და ასე ვთქვათ გადაწყვეტილებების გამოტანის შედეგად იღებს ის მთავარ გადაწყვეტილებას და ის უფარდებს, ასე ვთქვათ, ჯალდებულს პატიმრობის წლებს ან ცნობს უდანაშაულოდ, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში B პასუხი, განსაჯულისათვის პატიმრობის კანონით გათვალისწინებული ვადის შეფარდება ნამდვილად არ წარმოადგენს ნაფიც საჯულთა კომპეტენციას. სულ ეს იყო, ესე იგი, რაზე საუბარიც მე დღეს მინდოდა ჩვენ დღევანდელი ვებინარის ფარგლებში. მე ერთგვარად შევაჯამებ ჩვენ დღევანდელ თემას, საკითხს, თუ რაზე ვსაუბრობდი. ჩვენ წინა ვებინარზე ვისაუბრეთ ადამიანის უფლებებზე, მის არსზე, მნიშვნელობაზე, განვითარების ეტაპებზე, ისტორიულ წარსულზე და на კლასიფიკაციაზე ადამიანის უფლებათა სახეებზე, თუმცა მისი გაგრძელება იყო ჩვენი დღევანდელი ვებინარი, სადაც ერთგვარად შევაჯამე და დავხურეთ ეს თემა, საკითხი, რომელიც ჩვენი სამოქალაქო განათლების პროგრამით არის გათვალისწინებული. დღეს მე შევახე ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების განსაზღვრო ფუძემდებლურ დოკუმენტებს, როგორც საერთაშორისო დონეზე არსებულ დოკუმენტებს, ასევე შიდა სახელმწიფოებრივ დოკუმენტებს, აქ მოვიყვანე საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივი ადამიანის უფლებების დაცვის დოკუმენტები, აქტები. და მეორე საკითხი, რასაც მე შევეხე და რასაც მე ვისაუბრე, ეს იყო ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმები. როგორც საერთაშორისო დონეზე არსებული ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის მექანიზმები, ასევე ვისაუბრე შიდა სახელმწიფოებრივ დაცვის მექანიზმებზე, სადაც მე ძალიან ვრცლად ვისაუბრე სასამართლოზე, რომელიც ერთ-ერთ მექანიზმს წარმოადგენს ადამიანთა უფლებების დაცვის კუთხით, სახალხო დამცველზე, და ასევე ვისაუბრე პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორზე ჩვენი საქართველოს ჭრილში, მაგალითზე. რა თქმა უნდა, შევეხე საერთაშორისო მექანიზმებსაც და საკმაოდ ვრცლად ვისაუბრე მაგალითად ევროპულ სასამართლოზე, ეგრეთ წოდებულ სტრასბურგის სასამართლოზე. სულ ეს იყო, რაზე საუბარიც მე დღეს მინდოდა თქვენთან. ამ თემებით უნდა დაგემშვიდობოთ და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საკითხებით და ვებინარებით მე ჩემს გარკვეულ წვლილს შევიტან თქვენს წარმატებაში, რაც ჩემთვის არის ძალიან დიდი პატივი. მე რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებას. დღეისთვის უნდა დაგემშვიდობოთ ნახვამდის.